ეს საქმისი რომ არ შესავს, ბატონო ბაჯო, პირვასავე გამოსაზე ჩაიჭრება. ნუ გადამიწურავს. ბატონო ბაჯო, ინსტიტუტში თქვენი მოწყობილი იქნება, თქვენგანაც მერე. ნუ ბერტყი თურას. დაიღუპება, ცოდო არის, ეიჭრება. აი ბატონო, გაიგენა. კარგად იყავი ახლა შენ. ჩავწერო. ვიზიგო, გისურვებ რომ წელს მაინც მოხვედრილიყავი ინსტიტუტში ბოლოს რა გახდა გასასე. ახლა მართლა და მაინც და მაინც შემს ფეხებს კინვენ დურიშეთ. პატარა ტვინიც გაანძრია, ასია საჭიროს. ხა. თქვენი ჭირი მე ბატონო ბაჭო, თქვენ გინასვა. არადი ბაჭო. მოდი. მომიბაცა შვილო. მოეწყობილი ხა.